ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ბიზნეს იმისთვის რომ ასეთ პრემიერ დაგვინიშნა. დიდი მადლობა ბატონ ბიზნეს იმისთვის რომ ასეთი მთავრობა გვეყოლება. მადლობა ბატონ ბიზნეს რომ ასეთი პარლამენტი ვართ თქვენთან ერთად. დიდი მადლობა ბატონ ბიზნეს რომ ქალბატონი ეკაბესელია მუზებზე მესაუბრება. მადლობა ბატონ ბიზნეს რომ ბატონმა ხადურმა 700 მილიონი სად დაკარგა კაცმა არცის და უკანზის და ხითხითებს. მადლობა ბატონ ბიზნეს რომ ქურდებს ვიღებთ და ვაცილებთ ქვეყნიდან. მადლობა ბატონ ბიზნეს ყველაფრისთვის. დიდი მადლობა რომ მზეა მოდის საერთოდ ჩვენ ვარსებობთ. ბატონ თავმჯდომარე მიკროფონს არ მირთავს. უდიდესი მადლობა მაპატეთ თურმე შეგწოდეთ და ინდაური რომ ხავდეს იმასაც გავათავისუფლებდი. ახლა ძალიან დიდი მადლობა ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. ნამდვილად დაგჭირდებათ ეს აწი ღმერთით მოგიმართავთ ხელს თორე ისე ხართ რეალობას მოწყვეტილი რომ ადამიანისას ვეღარ გაიგებთ.